Ukrainos dro aris kronikashi analitikosi Vladimir Bozhadze unda shemoguertes. Mogesalmebit, batono Vladimir, madloba gadatsemashi monatselaobisatvis. Პირველ რიგში არჩევნების მესალმე მაყურებელს. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. არჩევნების მეორე ტურის მიმდინარეობა რომ შევაფასოთ, საკმაოდ რთულ პოლიტიკურ პერიოდში იმართება მეორე ტური. ოპოზიცია ბოიკოტს აცხადებს, გამოიწვიეს კომისიების წევრები, ცესკოს ოფიციალური მონაცემებით, ყოველი შემთხვევისთვის 12 საათის მონაცემებით აქტივობა არ არის ისეთი მაღალი, თუნდაც როგორიც მეორე ტურს უნდა ახასიათებდეს. Რა პროცესებთან გვაქვს საქმე? Дрес, рамоцему лобарис, да, ра сурацкни се с процеса би дрес кое ранаше. Зогада дунда и ткос роме орет орега мурчева, мурчевата наклебо бит, орет тесте усмет салсаци косул тормети проценти, ахла гаци лебит наклебия, маграм и сара рис гаса кори, пиро рекси савара удо депи, дебил гомаре обис, карту лебис гаму кое ранаше, да ме орет, откунда далям нишно лова неро, сам цхарод опозиция муари твар, ама арчевни бши мона циле обазе, му уцо да сакута рамурчево сру арми сули кое на арчевни бзе, рад че ми азрит на глада рарис, ори ми торот, кучуен, кави туалец ни втим реал обас ромели цахла кондат, кое ничто чунет мажоритар лолшит ардебат дес არჩევნები ყველა მაჟორიტარული ოლქი რო მოეგო ოპოზიციას ის უბრალოდ იქნებოდა მარტივად უმრავლესობაში და ექნებოდა 76 მანდატი, თუმცა როგორც ჩანს გათვალისწინებით პირველი ტურის შედეგებისა ოპოზიცია მიცოდა წინასწარ რომ ისინი ამ მეორე ტურებში დამარცხდებოდნენ და ამიტომ არჩიეს დამარცხებას და არჩევნების შედეგების აღიარებას მით უმეტეს იმ ფონზე რომ ისინი ცდილობენ არ აღიარონ მთელი მსოფლიოს და მთელი საქართველოს წინააღმდეგ გაწყობისა რომ თითქოს არჩევნები ტოტალურად გაყავდა და ეს დასტურდებოდა მეორე ტურებზე რო არანაირ გაყალბებას აზრი არ ქონდა და არც საჭიროება ამის უბრალოდ არ იარსებები და აქედან გამომდინარე კიდევ მეორე სულაც არ არის გასაკვირი რომ ამურჩეველი არ არის ისეთი აქტიური, მაგრამ რა თქმა უნდა კეჭისყრამდე არის დრო დარჩენილი და ყველა ამურჩეველს კიდევ ერთხელ მინდა რომ მოუწოდო რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობას. რაც შეეხება მეორე ტურს, ყველა ის რეკომენდაცია რომელიც ჩვენ დაისხარვეზები, რომელზედაც ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებმა მიგვითითეს, ფაქტობრივად უკვე შესრულებულია, თქვენი ცნობით ძალიან შვიდ გარემოში ტარდება არ მხოლოდ დღევანდელი დღე 21 ნოემბერს, არამედ წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდი მეორე ტურებისთვის ასევე სიმშვიდით გამოირჩეოდა, სავარაუდო დაშინების თუ მოსყიდვის თუ ასე შემდეგ იმ სავარაუდო დარღვევებს რომელზეც მიგვითითებდნენ ჩვენი პარტნიორები პირველი ტურისთვის, ახლა უკვე ფაქტობრივად აღმოჩენილი იყო და ყველაზე მნიშვნელოვანი როცა საქმე ეხება უკვე ბიულეტენების დათვლას ან შედეგების შეჯამებას, სახაც მე ვფიქრობ, რომ ყველა საარჩევნო უბანზე იცით ხო 1914 საარჩევნო უბანში იმართება კეჭისყრა დღევანდელ დღეს, ყველგან შედეგების დათვლა იქნება გაცილებით მარტივი, იმიტომ რომ ჯერ ერთი ბიულეტენია, მერე სულ ორი კანდიდატი, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველა ის ხარვეზი კიდევ მე რომელიც მიგვითითებს ჩვენო პარტნიორება ახლავე დროულად იქნა აღმოყრილი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია რაც მეორე ტურის და ვიდრე იქნება მეორე ტურის შედეგები და საბოლოოდ დავინახავთ მეათე მოწვევის პარლამენტში პოლიტიკური ძალების გადანაწილება ელებას მანამდე ხელახალი არჩევნები, ეს არის ოპოზიციის მთავარი მოთხოვნა და ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას რომ უკომპრომისოდ. Რა პერსპექტივა აქვს ამ მოთხოვნას? აქვე უნდა აღინიშნოს რომ რადიკალურად განსხვავებული პოზიციების მიუხედავად დღეს ყველა პარტიის ლიდერი ამბობს რომ მზად არიან შეთანხმებისთვის. თქვენი შეფასებით რა შეთანხმებამდე შეიძლება მივიდნენ პოლიტიკური ძალები? Ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, დიალოგი და მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკოსები მზად არიან ამ პროცესში, თუმცა უნდა ითქვას, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები ფაქტობრივად დასრულებულია, თქვენის რო პირველი ტურები უკვე შეჯამებულია და ყველა შემთხვევაში ვერანაირ ხელახალ არჩევნებზე, როგორც ასეთი საუბარი ვერც ერთ შემთხვევაში ვერ იქნება, ქართულ ოცნებას ექნება 90 მანდატი სავარაუდო და ამ არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე, რომელიც შექმნის პირობას იმისას, რომ პარლამენტი შეიკრიბოს და ამტკიცოს თავრობა, მიიღოს კანონი, ორგანული კანონი, მათ შორის 2021 წლის ბიუჯეტი. რაც შეეხება რა შეიძლება იყოს შეთანხმების ნაწილი, ეს ერთ-ერთი შეიძლება იყოს შეთანხმების ნაწილი იმ თვალსაზრისით, რომ თუ ამ 4 წლის განმავლობაში მოხდება და ჩატარდება რიგარეში არჩევნები, რომლის წინაპირობაც ასევე კონსტიტუციურად უნდა შეიქმნას, ეს უნდა იყოს ან თავრობის არ დამტკიცება პირველივე ჯერზე და თქვენ ხედავთ, რომ მეათე მოწვევის პარლამენტში ამის პრობლემა არ იქნება, რომ გიორგი გახარიას თავრობა ხელახლა დაამტკიცოს ქართულ უცნებამ, თუ აღმოჩნდება, რომ აი ამ შუალედში მომავალი 4 წლის განმავლობაში თავრობის დობის საკითხი დააყენოს პრემიერ-მინისტრი და მერე პარლამენტი აღარ გამოუცხადებს დობას პარლამენტზე, შესაძლებელია დანიშნული იყოს რიგარეში არჩევნები, იქ იყოს გათვალისწინებული ყველა ის ხარვეზები და ის მოთხოვნები, რომლებიც გააჩნია ოპოზიციას. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, თქვენ იცით, რომ ასევე კონსტიტუციიდან გამომდინარე შერეული საარჩევნო სისტემით ჩატარდება ნებისმიერი არჩევნები, რომელიც მომავალი 4 წლის განმავლობაში უნდა ჩატარდეს კვლავ 120-ზე და 1%-იანი საარჩევნო ბარიერით. ამ სისტემის შეცვლას ახლა უკვე კონსტიტუციური უმრავლესობა ჭირდება, რომელიც საქართველოს ოცნებას არ აქვს და თუ ოპოზიცია მით უმეტეს
უარსიტყვის პარლამენტში შეცდომა სულიად წარმოუდგენელია, რომ კონსტიტუციო დონეზე ასეთი ტიპის ცვლილებები განხორციელდეს. ამიტომ კიდევ მეორე დიალოგი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ 2021-ში ასევე გველოდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, სადაც იცით, რომ პროპორციულ ნაწილში არის 4%-იანი საარჩევნო ბარიერი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიცია ასევე საკრებულოებში იყოს. წარმოდგენილი 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე და რა თქმა უნდა ერთი წელი ჩვენ გვაქვს აიმისოთ, რომ ყველა ის მოთხოვნა, რომელიც იყო კანონიერი ზოგიერთ შემთხვევაში, მათ შორის სამართლიანი და ობიექტურიც, მაქსიმალურად გაითვალისწინონ პოლიტიკურმა პარტიებმა, შევცვალოთ საარჩევნო კანონმდებლობა თუ ამიმართულებით არის ცვლილებები საჭირო, მოვაწესრიგოთ ყველა ის ხარვეზები, რომელიც იქნა მითითებული და 2021-ში კიდევ უფრო დემოკრატიული და კიდევ უფრო მაღალი სტანდარტების არჩევნები ჩავატარო. კი ბატონო, ეს ყველაფერი გასაგებია, თუმცა აი დღევანდელი მოცემულობა არის ასეთი, რომ დიპლომატებიც, მესამე სექტორი, მათ შორის პოლიტიკოსები, მართველი გუნდის წევრები ყველა თანხმდება, რომ პრობლემა არის, თუ კი პარტიები არ შევლენ პარლამენტში. ამ პრობლემას მოგვარების პერსპექტივა აქვს თუ არა? ფაქტობრივად დასრულდა არჩევნებიო თქვენ განაცხადებით? ის თუ პოლიტიკური პარტიები ვერ შეთანხმდებიან, არის თუ არა ქვეყნის დემოკრატიისათვის, განვითარების პროცესისათვის პრობლემა და შეფერხება, რომ ისინი არ შევლენ? თუ პარლამენტში ოპოზიცია შესვლაზე იწყება, არ იქნება კარგი. პირველ რიგში თავად ოპოზიციისთვის და რა თქმა უნდა ასევე პოლიტიკური პროცესისთვის, თუმცა ჩვენ გვახსოვს 2016 წლის მოწვევის პარლამენტში ოპოზიციის ბოიკოტი, კიდევ უფრო ადრე გახსოვთ თქვენ 2008 წელს ასევე ოპოზიციის ნაწილის ბოიკოტი, როცა უარი თქვეს მათ პოლიტიკას შესვლაზე და დღეს თქვენ იმ ადამიანებს სახელებს და გვარებსაც აღარ გაიხსენებთ, იმიტომ უბრალოდ გაქრნენ პოლიტიკიდან. ასევე რა თქმა უნდა უნდა გავიხსენოთ იგივე 2004 წლის მოწვევის პარლამენტი, გახსოვთ თქვენ, როცა ფაქტობრივად 235 ადამიანიდან холод 15 იყო განსხვავებული პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, ხო სრულად ქონდა მართლობა ნაციონალურ მოძრაობას მაშინ აღებული, ანუ ხოლმე კონსტიტუციური უმრავლესობა, ფაქტობრივად სრული უმრავლესობა ქონდა, ყველა მათგანი იყო როგორც პროპორციულ ნაწილში, ასევე მაჟორიტარულ ნაციონალურ მოძრაობიდან და არავის დაუსვას მას ის დემოკრატიულობის საკითხი ასე მტკივნეულად. ხო და რაც ყველაზე მთავარია, თქვენ იცით, რომ ამორჩეველმა გადაწყვეტილება მიიღო და 9 საარჩევნო სუბიექტს დაუჭირა მხარი, ხო ეს არის 2 მილიონი ამორჩევლის გადაწყვეტილება. ჩვენ რა გვსაუბრობდეთ იმაზე, რომ ხელოვნურად იყო ხელისუფლება მაღალი ბარიერი იმისათვის, რომ პარტიები ვერ მოხვდნენიყო პარლამენტში, ეს ასე არ არის პირიქით, ხო? ხელისუფლებამ მიიღო საკონსტიტუციო ცვლილებები, როცა ჩვენ 1%-იან საარჩევნო ბარიერზე ვლაპარაკობდა, თქვენ ხედავთ, რომ კიდევ მეორე 8 სუბიექტი მართველი პარტიის გარდა არის პარლამენტში უკვე არჩეული. ასე რომ მათი პასუხისგებლობა იქნება პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის და ასევე საკუთარი ამორჩევლის წინაშე ისივე შევლენ თუ არა პარლამენტში, მაგრამ კიდევ მეორე არსებული კონსტიტუციური რეგულაციებიდან გამომდინარე ქართულოცნებას არ ექნება პარლამენტში მუშაობის არანაირი პრობლემა, არც კანონის, არც ორგანული კანონის, არც ბიუჯეტის კანონის, მათ შორის ახალი მთავრობის დამტკიცების და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, კიდევ მეორე შეიძლება ცარიელი ადგილები არ იყოს სასიამოვნო სანახავი, მაგრამ ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც ყველა აღიარებს არჩევნები ჩატარდა თავისუფალ გარემოში, ჩატარდა კონკურენტულ უნარიან გარემოში და ის რომ ვიღაცას 1 ან 2 მანდატით მეტი ეგონა, რომ მიიღებდა და ვერ მიიღო, ეს პირველ რიგში მათი დამსახურება და მათი პასუხისგებლობა და არავინმე სხვასი. ამიტომ შეგერობი დავალოდოთ, რა თქმა უნდა, როდის იქნება პარლამენტის პირველი სხდომა, დავალოდოთ რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ პოლიტიკოსები, თუმცა კიდევ მეორე, თუ იქნება საჭიროება ამისი და სამხალხო სექტორი ბე პირადად და ბევრი ალბათ ზათვართ იმისაც, რომ არამხოლოდ ეგრეთ წოდებული საეჭო უბნები, არამედ ყველა უბანი ხელახლა გადავთვალოთ, იმიტომ რომ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ იცით, რომ 20 საათამდე, ანუ კეჭისხმის პროცესზე არავინ არ დაობს, ყველა დაობს ბიულეტენების დათვლაზე და შედეგების შეჯამებაზე. ამიტომ კიდევ მეორე, თუ მესამე რაუნდის შეთანხმება იქნება, რომ აბსოლუტურად გასაგები ამ შეთავაზებაზეც ჩვენ მოვისმინეთ ოპოზიციის შეფასებები. ბატონო, დიდი მადლობა. ფილოსოფიოს ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ნამდვილად დემოკრატიული კონკურენტუნარიანი და თავისუფალი არჩევნები ჩავატარეთ, ის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. მადლობა. მაყურებელს შევახსენებ, ქრონიკის კითხვებს ანალიტიკოსი ვლადიმერ ბოჟაძე პასუხობდა.